ფინალური სერია საბოლოოდ. ავარდა ბურთი ცენტრში, კურძილაძემ მოიგო თითქოს, მაგრამ დვალიშვილი დაეუფლა და პირველში გამოაჩენენ უშუალოდ საღალათო კომპონენტებში და არა ვთქვათ ერთმანეთთან წარკინკლავებაში. და პირველ ალექსანდრე ბერჩაგლო, კურძილაძე იყო ყურადღებით მოხსნა და ჩეჩელაშვილის შესვლა. ბათუმელთა ნახევარზე ოჩიკიძე უშლის ხელს აქტიურად მჭიდროდ, მაგრამ გამოძება ითამაშა. ლოლუწეს ჰქონდა ძალიან კარგი ნახევარფინალური სერია. წარმოუდგენლად კარგი. და კი მაკოლი ჩაჭრა, გაიქცა და ჩარული ვერ გამოგდა. ცინცაძე რა შესვლა გააკეთა. მაკოლი! და კი დადგა მიშა ბერიშვილი ჩააგდო. ჩააგდო. რატომ ახლა უკეთ ესე ის შეტევა. ოპა, ცინცაძე რა თესეუსი და არა მხოლოდ. აჰა, ბერიშვილი დარჩა მარტო, ჩააგდო. არდრიკტი. ცინცაძე, რა გადაცემა გააკეთა. ჩავარდნი. მოხსნა და წავიდა თესეუსის შეტევა. მშვენიერი გადაცემა. ჯგუფში მოხვდა ბურთი, რა ოკეი, ცოტა ხნით. აბა. უნდა ჩავარდნილიყო. ცოტა დააკა და ჩაეჭრა. დრავრაითი ჩააგდო დრავრაითი. არდრიკტი აწვალებს ბურთს, რო ალბათ გასცეს გადაცემა. რა ლამაზი იყო, ჩააგდო ეს ბურთი. გასცა. კარგი და ლამაზი თამაშით თავიდან ბოლომდე გიორგი ცინცაძე. კაკი დვალიშვილი სამგულიანი ბევრ კომპონენტში თამაში ბათუმელებს სხვაგვარად წარმოუდგენელია. რა გადაცემა გააკეთა ოჩიკიძე. და ოჩიკიძე იწვევს ბათუმელთა შეტევას. ბაბილოძე და ბაშამი! ბაშამი. ეს თუ ჩააგდეს. აბა ოჩყიკიძე პერიმეტრიდან ჩააგდო და ორ ხედის დასრულებამდე. მაკოლი ბაშამი! გააკვეთა. და ბექაურისკენ გადაცემა გაკეთება ბაშ! და ბაშამი არ ჩავარდა. იგივე ტემპით მიდის ხო თამაში, აბა? აქ უკვე ხო, წვლიან, რასაკვირველია. ბაშამი და ბაშამი! ბერიშვილი და ტურძილაძე წვილად ცდილობდნენ. ტურძილაძე. კარგი პასი. იძე. ეს სროლა არ წაუვიდა ოჩხის, აბა. აი! რა დაიძაბა, მაგრამ მაინც მარტივად გადაიარეს ბოლო წუთი. ბოლო წამები. კი ბატონო, დასრულდა მატჩი, მაშ ასე 82-76 გაიმარჯვა თესეუმ, სერიაში დაწინაურდა ერთი ტოლი და მაგარი თამაში კი გქონდა. კი და მეორე.